Aralegaluri stamba, romelic muzeumad ikca. Tbilisi Kaspis kuchis 7 nomerši revolucionari unikaluri stamba a shemonakhuli. Mitis kvesha muzeumi dres chvenma korespondentebma daatvalieres. 37-chi chon khonda საბჭოთა ქვეყანა. მაშინ საბჭოთა ქვეყნის მოქალაქე ვალერი კატუკია მეგობრებთან ერთად პირველად მოვიდა მუზეუმში. მას იმ ადგილის ნახვა აინტერესებდა, სადაც რევოლუციონერები პროკლამაციებს და გაზეთებს ბეჭდავდნენ. ამბობს, რომ ეს ადგილი 70 წლის მანძილზე თითქმის არ შეცვლილა. მე ჩავიხედა ქედანა. ხო. Ისი ბიჭები ჩავიდნენ და გამოვიდნენ იქიდან. Aralegaluri stambis funkcionirebis dros masshi chaslo mkholot chis sashualebit sheizleboda. Chis sigrme 17 metria. Mskavsi tipis chasasveli msoplios artsert aralegalur stambas ar khonda. Pirlelat, rodesas stamba gaiesna, ak idga mtsire tsarmadobis dazga, sabetsni dazga, romelis ver aqmoqopilebda im droiden motkhonilebas, ameton ramodenime khnis shemdeg shetsvales akhali dazgit, romelis aris sabolo varianti. Mazze edezdeboda samenaze gam გაზეთები რუსულ, ქართულ და სომხურ ენაზე. 30 კვადრატული მეტრი ფართობის ოთახში 3 წლის განმავლობაში დაახლოებით 273000 გაზეთი და პროკლამაცია დაიბეჭდა. დასგაზე მუდმივად 6 ადამიანი მუშაობდა. გაზეთები მსოფლიოს მრავალ ქვეყანაში ვრცელდებოდა. რუსეთი, ამიერკავკასია, პრავდას ლონდონშიც კი კითხულობდნენ. Aralegaluri ლიტერატურის გატანის თუ შემოტანის დროს თუ ბეჭვის დროს ამ აივანზე იმყოფებოდა ერთ-ერთი ქალბატონი, რომელიც თვალყურს ადევნებდა მიმდინარე პროცესს და ამავე დროს თვალყურს ადევნებდა საეჭო პიროვნებების გავლა გამოვლისას. საეჭო პიროვნებების შემთხვევაში ამ კედლის უკან იყო ზარი დამონტაჟებული, რომელიც შეერთებული იყო სტამბასთან. აძლევდა ზარს. მიუხედავად დაცვის სისტემისა, არალეგალური სტამბა ჟანდარმერიამ მაინც აღმოაჩინა. ერთ-ერთმა ოფიცერმა ცეცხლმოკიდებული ქაღალდი ჭაში ჩააგდო. ქარმა ქაღალდი გვირაბში შეიტანა და საიდუმლოც გამშხამდა. არალეგალური სტამბა გადაწვეს. წითლების ხელისუფლებაში მოსვლის შემდეგ 1937 წლის 20 აგვისტოს სტამბა მუზეუმად გადაკეთდა. დღეს მუზეუმს სტალინის მემკვიდრეობის დაცვის საზოგადოება პატრონობს. მნახველებიც უფრო მეტი უცხოელი ყავს, ვიდრე ქართველი. დღეისათვის სულ ეს იყო ჩვენ მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.